Batoni Mihail, Sagareli, Kvirt, Deba, da, unda Kavigot, Rogoric, Eli, Vikneba, Oci, Oci, da, sami, Ortes, Oci, da, sami, da, Mobzanit, Batoni Mihail, da, Mobzanit, da, este Sahat, Logare, Mošik, Debit. Eha, Mek, Alaps, Movi, Marc, Debit, Movi, Nișna, Rogore, Biunda, Vikot, Orieta, Oci, da, Sahat. Oci, Antuași, Dresru, Zan, Elegant, Urebi, Hart. Ეს ფაქტია სახეზე. Ხო, რაღაცა თავი ახლა იმედში არ გონია, სადმე გონია ლას-ვეგასში ან სადმე მონაკოში. რაღაც ეგეთ ადგილას ესე. Განდასარევია, შვედერია. კარგია. შემოკარგებო, პირველში ესე იგი წელიწადი ძამნიშოვანია. ყველასთვის, მათ შორის საქართველოსთვის, სოფლიოსთვის, რატო? Შედარებით უფრო მშვიდია. Ჩვენ ვიყავით ვეფხვის წელიწადში, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ვეფხვის წელიწადი შეიძლება კიდევ გაგრძელდება 22 იანვრამდე. 22 იანვარს შემოდის კატაკურდღელი. კატა მართალია პროექცია ვეფხვისა უცუბუქი ფორმით. ამიტომაკენა გამომინარე, მეტი იქნება შესაძლებლობა მშვიდობიანად პრობლემების გადაწყვეტის. მათ შორის კონფლიქტების გადაწყვეტის. Მაგალითად დიპლომატია წამოიწევს წინაპლანზე. ეს ტაქტი რასაკვირველია და აღნიშნოთ, რომ ამიტომ უფრო მშვიდობიანია. Მე არ ამბობ, რომ არ იქნება კონფრონტაცია. Იქნება, მაგრამ ის დაძაბულობა უფრო ადვილად ჩენელდება, უფრო ადვილად იქნება მოლაპარაკების გზი, დიპლომატიის გზი. მოწესრიგების შესაძლებლობა. ყოველ შემთხვევაში მოლაპარაკების ფაქტორი რო იქნება და იქნება გაუმნარი რაღაც გზები მოინახება, ეს დამნიშვანია, ხო? ამას დავამატოთ ისიც, რომ კატა თქვენის კურნალია. Საუკეთესო წელიწადია მკურნალობისთვის, ვისაც აქვს პრობლემები დაავადებებთან, ჯანმრთელობასთან, აი განკურნებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო წელიწადია. Plus შობადობა, საქართველოში დიდი პრობლემაა, ხო? ამიტომ შობადობის პრობლემის გადაწყვეტის საუკეთესო კურნალის ამბავია. აი კურნალია, შენ გინდა თქვა რომ კატა ნაკლებად? ხო, ჩემო კარო, ასე რომ კატა და კურდღელი ორივე გამოირჩევიან ამ თვალსაზრისით. მე ბატონო მიხო ეს სიმარდით ესე ხო? კატა კურდღელი რას ნიშნ? რატო არ არის? ვაშლატა მასავითო. კურდღელი და ყიბაროვი და კატა ვიყიდე თუ კურდღელი. მას ამიტომ თუ კურდღელს ჩემო კარგო, ესე იგი ჩათვალეს აღმოსავლეთში და ეს აღმოსავლური თვარის, ასე ვთქვათ, კალენდრის მიხედვით ხვდებით ჩვენ წინსწრებით ამ ახალ წელს, ანუ იქ ჩათვალეს რომ მაგალითად ჩინელები თვლიან რომ მაინც უფრო კურდღლისთვის დამახასიათებელი თვისებები აქვს წელიწადს. იაპონელებმა ტაილანდში, ვიეტნამელებმა ჩათვალეს რომ მაინც კატის ელემენტებია უფრო მეტად. ამიტომ ჩვენ რა ვაწყენოთ, არც ერთ ხარეს ვამბობთ კატა კურდღელი. ისე როგორც ჩვენ გვექნება შემდგომ თხა ცხვარი. Კიდე გვექნება კამეჩი და ხარი. ვაშლატანა. ვაშლატანა. მაგრამ როგორ უყვარს ვაშლატანა. მაგრამ რა არის ხარკამეჩი? ხარკამეჩი ვთქვათ მე. ქართულად. ბატონო, ეს ვარიანტებია. ეხა ჩემო კარგი, ესე იგი პირველ რიგში მოიტავშოთ რომ ესე იგი წელიწადი საერთო ჯამში უკეთესია, უფრო მშვიდია, გვაძლევს საშუალება სხვა შორის შევქნათ სტაბილური ოჯახები და რატომ ამბობ სტაბილური? იმიტომ რომ ყველა ოჯახი, სადაც არ არის სიყვარული და სადაც არ არის ერთგულება, დაიშლება. მომავალი წელი ძალიან ისეთი საგამოცდოა, მათ შორის ესეთი არა სერიოზული დამოკიდებულებისა და ურთიერთობებისათვის. ერთი, მეორე, რით არის პრობლემური? კაზინოები, თამაშები, აზარტი. აი აქ არის ძალიან დიდი სირთულეები და ძალიან ცდუნებები მაღალი, ამიტომ ვიყოთ ყურადღებით ამ კუთხითაც და კიდევ. სამაგეროდ კარგი არისთვის, მაგალითად, საბანკო ეკონომიკურ კომერციულ სფეროში დიდი სრულებები ამოსოდნ. მათ შორის შეიძლება სხვა სხვა სახის ტარიფები შეიცვალოს სოციუმისთვის სასიკეთოდ მათ შორის. პლუს ამას ხელოვნების ფართო სპექტრი გაიფორჩქნება. დიზაინი, არქიტექტურა, ძალიან მაღალი ზეალა. იქნება დიდი ცვლილებები რეგულაციების სასოფლო სამეურნეო აგრობიზნესში. მშენებლობის ფართო სპექტრი. ამიტომ იქნება სხვა შეიძლება ძალიან კარგი პერიოდია მოგზაურობისათვის, მზაურობისათვის, ერთ-ერთი საუკეთესო. ამიტომ შესაძლებლობები პოზიტიური იქნება უფრო მეტი. ანუ მოდი ასე ვთქვათ, 24 ეს არის დრაკონის წელიწადი, რომელიც ასევე საკმაოდ რთულია. ამიტომ ვებს და დრაკონს შორის გვეძლევა შუალედი, ტაიმაუტი, რა მოვისუნთ ხო დავლაგდეთ, გავიაზროთ, ყველაფერი მოვაწესრიგოთ. მეხუთით აი ესე წელიწადი გვაქვს წინ, ამიტომ ამ ხრივ კარგია. ეხა მოდი ავუშვათ სამი ძირითადი რამ მოსასწრებთ. ხო. როგორ შევხვდეთ ახალ წელს, როგორი წელი იქნება ზოდიაქის ნიშნებით და მომავალი კვირა როგორი? Რამდენ ხანში უნდა მოვასწროთ ეგეც მითხარი? ეს ყველაფერი მოასწროთ 18 წუთში. კარგი, მოასწროთ. არ არის პრობლემა. ეხა დავიწყოთ იმით, ეს რიტუალიკით. თქვენ ეს ხარ, როცა შედიხართ ოჯახში, იცით რომ აი ოჯახის მასპინძელი როგორ შეხვდება, თქვენც ისეთ განწყობაზე ხარ და ისე ხვდებით მას მერე, ხო? ასევე ასე აღმოსავლეთში თვლიან რომ რიტუალიკა შეხვედრის პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც შეხვდებით მასპინძელს მომავალი წლის, ესე გაივლის მთელი წელიწადი, ხო? ამიტომ რიტუალიკაში რა იგულისხმება? სამი სიმბოლო 22-მდე და რატო სამი?
ვეფხვი წელიწადი გრძელდება. ვეფხვი არ გაობრაზოთ 22-მდე. ხო, კლანჭები აქვს. აქედან გამომდინარე სამი ფიგურა უნდა კონდეს ჩვენ მაგიდაზე, ეხლა 31-ში და 22-ში დარჩება ორი. ხო? ანუ რას ნიშნავს? რა სამი ფიგურა? პირველი ვეფხვის ფიგურა. პატივიცეთ რით. წინ დაუდოთ პატარა ნაჭერი ხორცისა. გვერდით კატა, პატარა ნაჭერი თევზეულისა. და მის გვერდით კიდევ ყურძღელი პოსტეული დაუდოთ. თევზეულის თეფშთან რომ დაუდოთ ეგარ შეიძლება, მაინც იმ ქანდაკების ზომის უნდა იყოს თანახმად. პატარა ნაჭერი წინ დაუდეთ ზურიუს რომ პატივი მივაქვს. მეტი აქვს შეიძლება. აუცილებელია რომ იმ მაგიდაზე მოვაწყოთ აი ეს რიტუალი, სადაც ჩვენ მოპირებს. შეიძლება გვერდით სამი. გვერდით კი, არა, იმ მაგიდაზე. გადავიპატიჟოთ მერე თურამე. ეხლა შემდგომ ჩემკარგებო კიდევ 7. თავარი რიცხვია მომავალი წლის, ამიტომ 2023, ხო? ჯამში გვაზლებს 7, ზეგ 7 სანთელი და რაფერებში. ფერი საიდან მოდის? წყლიდან. წყლის სტიქია მართველი მომავალი წლისა. ანუ ლურჯი ფერი არის მთავარი. ლურჯი ყველა კომბინაცია ცისფრის ჩათვლით. მაგრამ მერე მოდის შავი, მოდის თეთრი. მერე მოდის ნაცრისფერი, ვერცხლისფერი. ოქროსფერი ასად არ არის? არის ოქროსფერი. ოქროსფერი ელემენტები. იმიტომ რომ მიწის ფერებია და მიწა მეგობრობს წყალთან და ასე მოდის წვანე. ყველა კომბინაცია წვანე, ანუ გამა ფერების არის სასწაულად დიდი. დაუმატოთ, ეს ამ ფერებში თანსაცმელი თუ იქნება, გაწყობას უფრის თუ იქნება და ძირითადი სათამაშოები ნაცრისფერზე იქნება კარგი. აქსესუარებში შეიძლება წითელი. აი როგორ ზურიუს აქვს, როგორ ვახოს აქვს, აქსესუარებში ციტატა. შენ ბევრია. ხო, თო ცეცხლის სტიქია და ცეცხლი არ მეგობრობს წყალთან. ო, შენიერი. აი ზურიუს აა, გასაგე, აი შემოქმედი კაცი. მესმის, უყურეთ 7 სანთელი შემოკარგებო. ნახევარი საათით ადრე დაწყებამდე ახალი წლისა დავიწყოთ. ეხა ნუ გაგიჟებს ვახო. არა, ერთი ცალკე. კარგია, შენიერი. ახლა მაგედაზეც. ხო, და აქედან გამომინარე, ესე იგი, რას ვაკეთებთ? ჯერ გავაცილოთ წინა წელი. ყველაფრისთვის მადლობა გადაუხადეთ. ისე იყო, ასე იყო, კარგი იყო, ცუდი იყო, გავისტუმრეთ. არ იყო, რაც იყო. ხო, რაც იყო. ცუდი იყო. ყოველ შემთხვევაში, თუ ცუდი იყო, ის ცუდი გავაყოლოთ წარსულს და დაუტოვოთ წარსულს, ხო? დაიღოს, ჩვენ პრობლემა არა. მადლობა გადაუხოთ ყველაფრისთვის და წაიღოს. ეხლა მოდით ასე ვთქვათ, მიულოცეთ ერთმანეთს, დაიწყო უკვე ახალი წელი და როცა უკვე რომ მოიცლით, ეს სანთლები ანთებული გაქვთ და რას აკეთებთ? 7 ჩათქმა, 7 სურველი. ოღონდ არაფულთან დაკავშირებული. 12-ამდე უნდა ვაბადო. არა, მოიცა, მოიცა, გაჩე, მიჩქარო, აი, ვერძი. 12-ამდე. სუსტრაფის ვეჩქარება, ბოლომდე კი არ მაცალა ჯერ. იქნებ რას ვამბობ? აბა, გისმენ, გისმენ. მაცალი. 12 საათამდე უნდა მოვასწრო. არა, ეს უკვე 12-ის მერე, ერთმანეთს რომ მიულოცავ და შე, ამის მერე 7 წნარად. იმიტომ ეს მედიტაციური პროცესია. ეს ანთია 7 სანთელი და თქვენ თვითონ სანთელთან შეგიძლიათ ზოგს ვაცო სიყვარულთან დაკავშირებული უნდა ზოგს შეიძლება საყოფაცხოვრებო. ზოგს 1000 რაღაცა, ხო? ხო, 7 თქვენი საკრალური სურველი, ხო? ეხლა ამის შემდგომ იღებთ 3 ცალ 2 ლარიანს და კიდევ 1 ლარიანს. და რას აკეთებთ? განკულაბა კურდღლის ან კატის. აი კულაბაში ჩააგდებთ 2 ლარიანს, ჩაუტკვით უკვე ფინანსური სურველი. რა გინდათ რომ მოხდეს? შეიძლება ჯეკპოტი გინდა მოხდა, შეიძლება ბონუსი გინდა გააზლიერო, შეიძლება სესხი გინდა დაასრულო და უშვებია. პირველი ორი ჯობია. ხო, ჯობია. ასე და შე 4 შეგეძლია რაღაც სურველი ფინანსებთან დაკავშირებული ჩადო. ეხლა გაწყება კურდღლის ყულაბები. აუ ერთი უნდა გკითხო, სურველებზე ხშირად მსმენია და ეს რჩევად, რომ სურულს როცა ვუთქვამთ, უნდა ვუთხრათ აწმყო დროში. ეს მართალია? აი, მაგალითად თუ გინდა როგორ თქვა ბონუსები და მიგერმა უნდა თქვა არა, მე მაქვს ბონუსი. თქვი ეგეც კი. მე მაქვს ბონუსი, მე მყავს მანქანა, მე მაქვს ჯობია კი. სახში ესე ჯობია. ამიგია ეს ბონუსი, მაგრამ არა, ჯობია რომ თქვა, მე მაქვს. პროექცირება ესე გონებაში, ესე ჯობია რა, მესიცაც გავხდი. მე მაქვს, მე მაქვს ბონუსი. კი, ეხა შემდგომ სუპრაზე ერთ-ერთი არ უნდა იყოს კურგლის ხორცი. დანარჩენი რაც გნებავთ, ნებისმიერი შეგიძლიათ საკვები გამოიყენოთ და აუნიშნოთ კიდევ ერთი რამ, ნაცვის ხესთან გვერდით ჩიჩილაკი და უცებად უნდა იყოს კიდევ რა, პატარა ტოტი თუნდაც მანდარინის. იყოს ხელოვნური, ეგეც შეიძლება. მანდარინი არის მათი აღმოსავლური ნაცვის ხე. ეს არის ხვავის, ბარაკის და სიყვარულის ერთ-ერთი სიმბოლო. დაამნიშნული. აი ამ ფორმით შეხვდეთ ახალი წლის დაწყებას და ეხლა რაც შეეხება მე რომ მოვასწრო ახლა ზოდიაკოს ნიშნებს და თუნდაც ზოგადი ინფორმაცია. აღმოსავლური კალენდრიდან ყველა ის დაბადებულია კატაკურდღლის წელიწადში. თხის ან ცხრის წელიწადში. ხარის ან კამეჩის როგორც ჩვენ ვამბობთ წელიწადებში. შემდგომ ვინც არის დაბადებული გველის წელიწადში, ასევე ვინც არის ხარის წელიწადში და თან კიდევ ტახის წელიწადში.
Ai să arăți colțar mă degul. Am avut meta de bici nățeli, mă ștragoni var. Nețchiani, da. Și anese că mama vali uz două trițeli gat, țalian zliere. Ba gram, să mă gero, ce mă cargă, bă, ha, da, s-o urze gada, uite, da, șou, ha, met. Aba, aba. Ho, anu verzi, da, uite, scot, vaho, ce mă cargă, ertert, tim tauri, pauri, tihar, mama vali, slisa. Jupiter, gamar, ce bi spune, ta gaiul, șansu, de a costi, șansli, smeor, na, hvarșic, parol, jange, uzi gad, mă voselena, am avut o șansă, bi țar, mă te bi sa mačor, izgasu, utroi, slis, smeor, na, hvarșic, pina, suri, cu tritatski. Salian Magaligak. Au niște tot ce m-am bolțat, să spun și un tuș, ese, șneta, șneta și gata, are să puta dacă și rămâi bajo. Au uite, mertet sau cu super, de unde hovna, ma, cuela sa, au cu ședine, bebi. Sota sertule, dai-mi sertule, sunt mai cuțit ura, bra, sertule, bigac tu gen. Pirule azarti, Isef Sacestan, da azartul i tamașe bi ura, trebuie da șengo, meti tacti tau da cera, diplomatia și filep tanda sa scolo partare, dar uac, urtia tu barte ți-a but. Tu am așa zlep, cel ți-a dic nema, da sa mach sorobel da, ștambe ștai, mă de se tucat verzi da, curos amor nișan sa, cel ți-a di romes torme, cel ți-a cert hel modus. Ai să ți-a armate bulir, tu ca dușa și gdeba. O de asta tucat, ho, dușa și gdeba. Mă mi-ho, ho, ehla, mă de aul ăștia, curo, meore pavoriti. O, gasa utrebuli, carma te baie kneba, mai si, dar oca gamar ce bispoenta, gadeva mi zodi acoși. Am de ocurost cu șanse, bine mi se rog, ahtes lideri, hemzgoneli, charismatuli, a ca spina surat gam, ce vei să-și iasă la bube, idee, bis realizația, mă ahtin, oza în bagalie. Magram, sadare, helișem și eli pactorebi, meti tacte, diplomatia, saciro, nate să ai uita, nahlubele, toi mertebași. Rata, ac situația, da, iza, boș, jobia, uzda, sam și mem, cu drobit, sagit, hebi, arga, dați cu dus. Roma conflicte bi-ar șecnăs, n-ați să aibtăm. Echa la ce echa, văd, e sori, tavari, pauritia. Verzi, da curo, mă învăluiți lisa. Și am gom, trupebi, trupebi, știu, scargă trălița de em cu tritrum, și uzi le ahali să acmiz dați că vahali se interesu ideea proiecte și am ahali be, vahali mega brului să rișe cura, ahal bine și gada slua, ahal sam să cur și gada slua, si ahali e bis droa. Magram, ăla zmeta dramă, e tchoiba, israț cu ăla zmeta tucers. Tam carianu ba. Ara, e stau și tot. E nas cu lida cer. E nas cu lida cer. Schramete sit cu act sam și, ho? Ai amis gagate barșeli, ba, ger nabe giunda, gadat gaz, mere gat cu as. Ai mașin ca avut sinte, e cneva meta țarmă te buli, gerci be. Da, vizabe. Tchoi n-am o isunt ca ut, hum, am o isunt ca ut. Teli, teli, o, și am tvare, ma sună pe lidzala, tchoi zodia cu și, ho? Liliti. Liliti, ho? Zabavda, probleme cu nida, ho? Ai se hla gamo, disu, cu at hutvet, i anvri dan gamo, disu, cu an zodia cu dan, ca se lebi tavi suplat, ix nu tavi, ca se lebi tavi ucnebat, imok medetano, raga ca șinagani, muhrucebi, șinagani, șișebi, complexe, bez coloperi, metat moi hteba. Am avut o șansă, bi țară, mătem, serti, orat, boi mătem. Magram, rari magram, problema, puli. Aravitari zedmeti capital, da bande, aravitari zedmeti investiție, bi. Pultan, e ca și cum ar trebui da, e ca de pragmatul, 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 e mi-a făcut curat greva, garda story harjuisa. Pirvari și puli, esarim tauri, danar cinze, arge kneba, didi probleme. Aha. Celi tauri, da, gacele, mi-a făcut curat, mi-a făcut curat, am oi sunt caut. Alomi, ai lom sac, zan se tot celi tauri, cargi, da, sudi, stara tua cargi, magaitat. Șenierem, mogze, urobistus. Uțholeb, tan activuri, contacte, bistus. Partnerul, tanam, șom, bo, uțholeb, tan, te bagada sarvi. Stajireba, profesionalism, samagleba, stavla, uțholeci, gada sarvi. Salisme, ore, nahvar, și lomi, șelba, gahte, schamzgonali piri. Tavis, organizația, șekna, zrogoca, lideri, kneba, charismatul, da, sa interesu, magram. Hvala za metic, tu nebe, birat, skonda, magaitat, kirchkip, soze, uzdaurši. E kneba, lom, soze, samši. Rato, șam, tuare, gada, dislomši. Am tot unde e cozam, trilat, sase cu alul, urtiat, bebis mimat, tahalgaz de taubaz, gans, udrid, la trilem, și le vagada e corset partner, zome, ger, mohi, blos, da mere, juar, sa smus, erti, meore, pirati urtiat, bat, huarak, stabil, uridaj, șleba,
მესამელ ტოლვა აზარტისა და კაზინოებისადმი მატულობს, რაც შეიძლება ასევე ცუდად დაუსრულდეს და მეოთხე გულსიზარღვან სისტემას მიაქცევს ყურადღება, რომელიც უსუსტება. ანუ ეს არის მთავარი ხელშემშველი ფაქტორები ლომისთვის და საკუთარ თავში ნეგატიური თვისებები, ეგოიზმი, დიქტატურა, მე ყოველთვის მართალი ვარ, სულ სტრაფობა, უყაერათობა, მაქსიმორ კონტროლქვეშ მიაქცევს, ეს ყველაფერი იზრდება. Ეს არის ძუნება მისი მომავალი წლისა, რომ ეს თვისებები კონტროლქვეშ მიაქციოს და არ გამოვლინოს და ამით კონფლიქტები არ შექმნას. ეხლა რა შეიძლება ქალთულებს? ქალთულე გაცილებით უკეთ იგრძნობს თავს, ძალიან კარგი პერიოდია რისთვის, კარიერული წინსვლისთვის, ხელმძღვანელთა ურთიერთობების გასაუმჯობესებლად, მეგობრული კონტაქტებისთვის, ახალი იდეების, პროექტების განხორციელებისათვის, ფინანსურად გამოჯობესება მისი მდგომარეობა. ამიტომ მთლიანობაში კარგია, უდაოდ ეს წელიწადი, მაგრამ სად არის წყალქვეშა დინება და რა შეიძლება უკავშირდებოდეს იგი? Mego zogierti megobris ჩორებს და ინტერგებს მის ზურგს უკან. ერთი. მეორე, ყურადღებით იყოს ისევ საიდუმლოს დაცვის კუთხით. ჯერ ნაბიჯი გადადგას და მერე გათქვას. მაშინ იქნება გაცილებით წარმატებული და წინსვლის პერსპექტივა იქნება. ო, მაგრამ ქალთულს ხო არ უჭერს ზოგადად საიდუმლო? საერთო ჯამში არ უჭერს, მაგრამ ზურიუს გაგშენ გარანტია რა სიტუაციაში მოხდება. შეიძლება დალიოს, მოიდომოს რაღაცის გათქვა, მოეშვას და აი ამ დროს ის დამთავრდება მერე ცუდად, ხო? ცუნება ეს, ხო? და ეს ცუნებებს ვიმაკ ლაპარაკი, ვის რა ცუნება აქ და რის მიმართ უნდა იყოს ყურადღებით, ხო? რო არ გაიფუჭოს პერსპექტივა. ეხლა რა შეიძლება სასწორს? გადასარევი პერიოდია შემოქმედებითი მუშაობისთვის, შემოქმედებითი ინჩის დავნარის გამოსავლენად, პარტნიორული სასკვარულო, პარტნიორული ბიზნეს კომერციული საქმიანობისათვის გადასარევი იქნება ამ სფეროში. მაგრამ აქაც არის ერთი პატარა ასეთი საყურადღებო ფაქტორი. რა არის ეს? აქაც არის მეგობრები, ზოგიერთ მეგობართან შეიძლება კონფლიქტი კონდეს. მეორე, სიფრთხილე სიახლეებთან. იწყებს ახალ საქმეს, ხო? იწყებს ახალ პროექტს. შვიდჯერ გაზომოს, ერთხელ გაჭრას. რატო? სულ სტრაფობა მატულობს. და უნდა უცებ ახლის გაკეთება რა შედეგად შეიძლება შეესწომა დაუშვოს. ამიტომ კარგად გაიაზროს პრაგმატულად და მაშინ უკვე ყველაფერი კარგად იქნება. მორიელი, ჩემო კარგო, მორიელისთვის საკმაოდ კარგი წელიწადია. მათ შორის დაუშვათ, თუ მორიელები ავად არიან, ან კურნალობენ, ძალიან მალე მოხდება მათი განკურნვა. ჯანმრთელობის წესრიგში მოყვან და თუ მორიელები არიან მაგალითად პედაგოგიკის სფეროში დასაკმაყოფილები, ან დაუშვათ მედიცინის სფეროში ძალიან აიმაღლებენ თავის პროფესიონალურ დონეს. აი, თუ მორიელები ხელოვნებაში არიან. ძალიან კარგია ხელოვნება განსაკუთრებით წლის მეორე ნახევარში. აქ შეუძლიათ საკუთარი შემოქმედებითი ნიჩი სრულად გაშალონ და იქნებიან ძალიან წარმატებული და წლის მეორე ნახევარი განსაკუთრებით კარგი აქვს. პირადი პარტნიორული ურთიერთობების კუთხით. საწეს ურთიერთობა შეიძლება ითქვას, რომ გაიფურჩქნება. მაგრამ აქვს წყალქვეშა დინება. რა არის ხელშემშველი ფაქტორი? არა. გესლი. ხელმძღვანელებთან ურთიერთობა. უი. ზედმეტად ჯიუტი ხდება, ზედმეტად პირდაპირი და ხისტი. ამ შეიძლება ხელმძღვანელებთან ურთიერთობა თუ დაიძაბოს, რა ზოგადად მოქონდეს მის კარიერაში. მაგრამ აქვე არის კირჩხიბი, რომელიც მას მოალბობს და ისე გაუშვებს სამსახურს. რა ვთქვა, თაბა როგორ? პირად ურთიერთობებს აქვე არ ემუქრება. მთავარია კარიერაში არ გაიფუჭოს საქმე. ხა რატო? უყურე, ერთი მეორეზე ხო დამოკიდებულია. კარიერაში თუ ურთიერთობა გაუფუჭდა, მე შეიძლება პარტნიორთანაც ისე არ იყოს, როგორც საჭიროა, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ იმას მიაქციოს ყურადღება. მე რატო არ უყვართ ადამიანს, როცა ცუც ვამბებ, ხო? მაგრამ ეს ცუდი აუცილებელია, რომ იმის გამოსწორების შედეგად კარგმა მოიმატოს ცხოვრებაში. მე ხვდით რაზე. რატო ამახვილებ მე ყურადღება და არა იმიტომ, რომ შევაშინო ვიღაცა. ამოზეა ლაპარაკი. ეხლა შეხება მშვილდოსნებს. აი, მშვილდოსნებს და ძალიან საინტერესო სიტუაციაა. აი, უყურე. ძალიან კარგია კონკურსები, ლატარეები. მოგების ალბათობა აქვს არნახულად მაღალი. პლუს, როგორც ხელმძღვანელები, ლიდერები შეიძლება ორგანიზაცია შექმნათ, ჩაოდნენ სათავეში, როგორც ასე ვთქვათ, კარგი ხელმძღვანელები. პლუს ამას დაუმატოთ პირადი ურთიერთობებისთვის, ერთ-ერთი საუკეთესო წელიწადი, ურთიერთგაგება შვილებთან, ერთ-ორად მატულობს ქორწინებისთვის. ყველა სახის პარტნიორული თანამშრომლობა საუკეთესო წელიწადია. მაგრამ სად არის მაგრამ ეხლა ის საცხელს უშლის, ხო? ზუსტად იქ, რაც მათ ყველაზე მეტად უყვართ. ნახეთ, ცნება სადაუშდა, მოგზაურობა, მგზავრობა. რა ხდება ამ დროს? შეიძლება ტრანსპორტი გაფუჭდეს, ნერვები მოეშალოს, შეიძლება ჩანთა დაკარგოს აეროპორტში, მთების ზონაში. ან შეიძლება უცხოეთში მოყვეს ავანტურის და მათქუარა უცხოელების ხელში. მე ხვდით, აბა, ამიტომ ამბობ, ესე მგზავრობა, მგზავრობა გიждდება ეს ნიშანი ამაზე. კი, ყველაფერი, ეს არ შეიძლება, არ უნდა წახვიდეთ. მაგრამ უნდა წახვიდეთ, მაგრამ ორმაგად ხილი უნდა იყოს. ვინ უნდა გაიყოლოს აი მაგ დროს, რომელი ზოდიაქოს ნიშანი უნდა გაიყოლოს მაგ დროს? ვისთვის არის მგზავრობა კარგი? ხო, აი რო დავშოთ იმან აკონტროლოს.
შუდოს ას შენ გააკონტროლებს ჩემო კარგო. შუდოს ეს ხასიათი უნდა იცოდება შენ. არავის არ გააკონტროლებს თავს, ეს ტყვილია. მაგრამ ისე გაითვალისწინე თუ გვერდით ეყოლება მაგალითად თუნდაც ისეთ ნიშანი როგორიც არის მისთვის ქალწული. აჰა. ან როგორიც არის თხის რკა. საერთო წყალი არ გაუვა. ისეთ იქნება აწყობილი ყველაფერი თავი და ბოლომდე საათობრივად ყველა ნაწილი მოგზაურობისა. წაიყვანეთ დაპატრეთ თქვენს თქვენს მაგრამ ფილოსოფი ამას არ იზავს ქვიც. Ну, ეხლა რა შეხება თხისკას. Მოდი ესე თქვა თხისკასთვის საკმაოდ კარგი წელიწადია, პოზიტიურია. Rato. პირველ რიგში სამშობლოში აქვს წარმატების შანსი. ამიტომ სამშობლოს პატრიოტიზმი, ეროვნული ინტერესების წინაპანზე წამოწევა, სამშობლოს ყოფნა არის წარმატების ერთ-ერთი ფაქტორი. Rato, მაქსიმალური ურთიერთგაგება აქვს ახლობლებთან, ნათესავებთან. Ამიტომ ნათესავების თანადგომა მისთვის არის პლატფორმა წარმატებისა, მოდი ესე ვთქვათ. მეორე ნახევარი წლის აზლებს საშუალებას, რომ აქაც კონკურსებში, ლატარეებში მიიღოს მონაწილეობა და მოგებების წინაშე აღმოჩნდეს. ძალიან კარგი იქნება ეს წელიწადი პირადი ურთიერთობებისთვის, ზოგიერთი შეიძლება დაქორწინდეს. შვილებისთვის, სხვათა შორის, აი შვილების გასაჩენა და ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი, აი წელს, სხვათა შორის, მინდა გითხრათ, რომ ჩდებიან ძალიან ჭკვიანი, ქარიზმატული ბავშვები და არანახული ინტუიციის მატარებლები, ვიდრე ინტუიციის წელიწადია. გაითვალისწინეთ და ამხრივად ძალიან სხვა ჩვენს ყოველთვის ცნობილია, რომ კატის წელიწადში დაბადებული ბავშვები გამორჩევენ სილამაზით. მათ შორის გარეგნული სილამაზით და საოცარი შარმით. და კიდევ აღვნიშნოთ, რომ აქვე ვთქვათ დრაკონის წელიწადში დაბადებულ ადამიანებს. კარგი, ჩემო კარგო. ესე იგი, მოდი აღვნიშნოთ, რომ კარგი წელიწადია მათ შორის არა მარტო პირადი ურთიერთობების, არამედ პროფესიონალური კარიერული განვითარებისთვის, ეს თხისკას ეხება ინფორმაცია და შედარებით სირთულეები, რასთან შეიძლება იყოს აქ. პირველ რიგში გაითვალისწინოთ, რომ სირთულეები უკავშირდება მისთვის ფინანსებთან ერთი, რომ აქ არ იყოს ზედმეტი ხარჯი. მოდი ესე ვთქვათ, კარგად აწონ დაწონოს ყველა ფინანსური ხარჯი, მაშინ ეს პრობლემა არ იქნება და ზოგიერთ პარტნიორთან. აი ეს საქმიან პარტნიორებს გულისხმობთ, რომ იმ საქმიანმა პარტნიორებმა შეიძლება ის ხარჯი გამოიწვიონ, რომელიც მის ბიზნესზე მე ნეგატიურად იმოქმედებს. ამიტომ ცოტა ყურადღებით აკონტროლოს მათ შორის პარტნიორთან მოქმედება და ფინანსური ხარჯი, მითუმეტეს ერთობლივი თანამშრომლობის დროს. რო აქ არ იყოს რაღაცა სახის რთული. ეხლა რა შეეხება უკვე მერწყულებს? მერწყულები ამოისუნთქავენ, რატო? იმიტომ რომ ორი წელი ბოლო პლანეტა სატურნი მძიმე პლანეტა მუხრუჭი იმყოფებოდა სწორედ მის ზოდიაქოში. და უკვე 15 მარტიდან იგი გამოვა ამ ზოდიაქოს ნიშნიდან. ეს ნიშნავს რას? გაცილებით თავისუფლად იმოქმედებს, გაცილებით მეტად დემოკრატიული იქნება, გაცილებით მეტად დამოუკიდებელი იქნება, წარმატების შანსი, შეხვედრები, მოლაპარაკები, მოგზაურობები, უმჯობესდება ურთიერთობა ახლობლებთან, ნაცნობთან, მეგობრული კავშირები ყარდება. წლის მეორე ნახევარში წარმატების შანსი აქვს სამშობლოში. პირველ რიგში, ამიტომ სამშობლოში უნდა იყოს, სადაც ეს არის ყველაზე მეტი შესაძლებლობა, მაგრამ აქაც არის ხელი სამშობლოს რომალუბანში. ნებისმიერ სადაც დაიბადა, ის იქნება კიდე უკეთეს, ხო? მაგრამ რა პრობლემა ახლა? პრობლემა მისი მთავარი ამ შემთხვევაში არის რა, პარტნიორული ურთიერთობა. აქაც იყოს ყურადღებით. აი ზოგიერთ პარტნიორს, მაგალითად საქმიან პარტნიორს შეიძლება დაავიწყდეს ის, რაც მას დაპირდა და უშვათ, ან არ გააკეთოს ისე როგორც საჭირო. ამიტომ ბიზნეს განსაკუთრებით პარტნიორებთან უნდა იყოს ფრთხილად და აკონტროლოს ასევე ისინი, რომ აქაც არ იყოს რაიმე სახის რთულება. და თევზებს რა შეეხება, შემოკარგებო, ერთხრივ ძალიან კარგი წელიწადია ფინანსური კუთხით. ხელსკოს ფინანსური დივიდენდების მიღებას მათ შორის ადრეული საქმეებიდან, პროექტებიდან, ამიტომ ძალიან კარგია ფინანსური კუთხი, წარმატების ფაქტორი აქვს. წლის მეორე ნახევარი ხელსკოს მრავალფეროვან შეხვედრებს, მოლაპარაკებებს და ეს არის საუკეთესო პერიოდი ახალი იდეების რეალიზაციისათვის და პარტნიორული თანამშრომლობის ისათვის, მაგრამ მთავარი პრობლემა რაშია? მთავარი პრობლემა არის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას ყურადღება კუჭნაწლავის ზონას განსაკუთრებით და ექიმებთან ფრთხილად საექიმო შეცდომების ალბათობა მატულობს. ამიტომ თუ რაღაცა დიაგნოზი დაისვა, გადაამოწმონა უცებად. მაშინ წელიწად იქნება გასწრებით უფრო დასამახსოვრებელი და შთამბეჭდავი. ვინც გაფრთხილებულია თქვენი ცეტი შეერაღებულია, მე ყოველას მინდა მოგილოცოთ მომავალი დამდეგი ახალი წელი, შობა, გისურვოთ ყოველივე კარგი, ჯანმრთელობა, სიხარული, ბედნიერება, ბევრი ფული და დიდი სიყვარული. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ლევანდერი ძალიან ისე მთელი წელი რაღაცნაირად გვაფრთხილებთ პირველ რიგში, ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვიარაღდებით როგორც არის და და მე ხარ წარმატებულები. აუ ბატონო.